რაცა ყველაფერი იცლება ხა სიმღერაში აი საბურთალოზე თქვენთან ბუზუ და ჩვენთან ჩვენთან ი გავლა ვარ მინდა რა რატო არ მინდა იცი იმიტომ რომ ამ სამეის ინსტიტუტის გადამკიდე თუ კი ვინმე შავი იყო დედამიწაზე ყველაგი ჩამოვიდა აი მე ფრთხილად ფრთხილად ესეა მართალია სვარამეს ვამბობ რა ფრთხილად მე არავის არ ველიდები არაფერს რა არ შეიძლება რომ ჩამოდიხარ უ გამოსტატებულობენ ნაკიმეებს და ნამდვილად ეგ როგორ არის როგორ ხდება და აღარ მინდა ამ ქალაქში ესე გავლა ამიტომ მე მირჩენია სამედიცინოს გამო ჩემ სახლში თუ ამრავი ცხოვრობენ იმ მერე ნაკირები რაღაცები და დიახ ახლოს ცხოვრობ სამედიცინოს აი იყო სიმღერა რაღაც რა ყარს ყარს ყადი არარარ არის ეხლა არის საბურთალო ზოგი იგივე მდგომარე ხო ამას ჩვენ მივხედავთ რა ისე კი არა რომ ვინმე გაუმარჯოს ყველას თავის ერაყში და ინდოეთში და იმაში კაც მე ჩემი ქალაქი და ჩემი ქვეყანა დამანებეთ როგორმე მივხედავ რა მე რო ვიზახი მე ჩვენ ერთად აი აი გოგობიჩი რა რა თქმა უნდა სხვაჩერს მე რაკოსტავა ხშირად ამბობდა ხოლმე თავის დროზე როდესაც ჩვენ გავიმარჯებთ და ამ იმპერიას დავამარცხებთ და ეს ვერ მოასწრო ამ გამარჯვებას